Oh, quina una matiró, eh? როზე გასულის დღეს ჩვენ ვიყავით სრულად მარტო. ანუ ხან არის რა, კი მარტოები მივდივართ, მაგრამ იქ ვიღაც უცხოელები დაგემთხვევიან. შეიძლება ვინმე ქართველებიც დაგემთხვენ და რაღაც ანუ ვიღაცას მაინც ხედავდე რა. ისე აღმოჩნდა, რომ იმ დღეს მარტო ჩვენ ვიყავით მარშრუტზე. ანუ ესე არის, რომ თავარ საცოც ადგილს რო გაივლი მაგ მარშრუტზე, შემდეგ გდგები ქედზე და ამ ქედს მიყვები და ეს ქედიც ნუ არ არის ახლა მარტივი გასავლელი და ადიხარ, ჩადიხარ რაღაც ესეთი და ანუ მაიკოსეობდნენ რომ მეთქი აი ახლა აღმართავალთ, მე გადავალთ, მე ალბათ 1-2 ესეთი იქნება და მე მივალთ. თქო და აუცებ მაიკო ადის და ვაი მე მწვერვალზე მართავ უკვე, იმიტომ რომ წერალზე ახვედი მარტო ის არ არის რომ ფეხს დადგავდა უკვე წერზე ხარ, ალბათ ის რა მანძილსაც გადიხარ და რა ეტაპებს გადიხარ, ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ემოციას რაც შეეხება, იმდენი ემოცია მაქვს ხოლმე ერთად ერთად რომ ანუ ვერ ვიგებ, ხან წრემლები ბედნიერების რა თქმა უნდა, ხან გინდა რომ ყველას გააგებინო რომ თაზე ხარ და აი უშფეზე გქონდა ეს მომენტი, მოპირდაპირე მხარეს სხვა თაზე იყვნენ ჩვენი მეგობრები და აქედან ვეძახდით რომ გინდა ყველას გააგონო რომ იცი უშფეზე ვარ. ზოგადად უშფა ისეთი მთაა რომ ალბათ მთასთან შეხება ვისაც აქვს ან შეიძლება საერთოდ არ ქონდეს, მაინც იმდენად ლამაზი, მიმზიდველი და რაღაც დიდებულია რომ ალბათ ყველა მთამსვლელის სურვილია რომ იქავიდეს. ჩვენ არ დავდივართ ისეთ ფებზე რაც გაუვალი, ანუ რაც არ გაუვლიათ, მაგრამ ხშირად შეიძლება შეგხვდეს ისეთი მონაკვეთი რაც არ გქონდა გათვლილი. 13:03-ს გავიხსენებდი, საკმაოდ რთული იყო. და მარიამი ძალიან აქტიურად და ყოჭაღად იყო ჩართული და გაიტანა ძალიან ბევრი თოკი. ჩემთვის სირთულე ეს იყო, იმიტომ რომ მაინც პირველი გასვლა იყო ესეთი სირთულის წელს. ამიტომ გაგვიფუჭდა ძალიან ქარი ამოვარ და ეს ყორხეშელა სეტყვა, წმინდა სეტყვა ესე იყო და გადავწყვიტეთ, რომ შხელდების ფონზე ერთი ძალიან ლამაზი საბანაკია და იქ გავჩერებულიყავით და პირველ დღეს გავჩერდით იქ. და უშფის ბალეშამდე მისვლა ცოტა ვიწვალეთ, მაგრამ ნორმალურად რა. ეს თქვი უნდა გადაიკრიფოს, იმიტომ რომ აი რო წახვალ ესე და ხელი რო არ შეეშალოს რა და ცოტა მიც გიდგება იმას. მაინც და მეც იმის ამბიცია რო აი ჩვენ გოგოებმა აუცილებლად გავიაროთ, ეს არ მქონია, მაგრამ ესე დაემთხვა რა. თავარია რომ მე ჩემი ის მქონოდა მგრძნობელობა რომ გამოცდილთან მივდივართ და გამოცდილის გარეშე თავდაჯერებული ვყოფილიყავი რომ შემიძლია ის და აი იმ გამოცდილის ხარჯზე კი არ წავსულიყავი, ჩემი შესაძლებლობებით წავსულიყავი. მახსენდება მომენტები, როცა ჩემთავზეობდნენ, რომ მიდი მაიკო შეგიძლია და უნდა გაიარო და ძალიან დიდი საუბრები მქონდა ჩემთავთან, რომ ეს მონაკვეთი დამეძლია და სირთულეს რო გადავახა, უფრო მეტი ენერგია მოაქვს და მეტი გამოცდილება მოაქვს, რა თქმა უნდა. მოხსნიათ კაცო. მომად რაღაცები არის ჩამოტეხილი. რატომ მთა ძალიან ბევრს უკითხავს და ძალიან რთულია რომ ეს ყველაფერი გადმოსცე, იმიტომ რომ არ ვიცი ალბათ აი ძალიან დიდი სიმშვიდე და ეს ბედნიერების განცდა მოაქვს რა. გამაბრუნებს თასთან ალბათ ის რაც იქ ხდება, ისი გადალახვაც გიწევს და ეს არ არის მარტო მთაში სიარული, ძალიან გავს ცხოვრებას. როდესაც რაღაც ეტაპს გაივლი, გინდა რომ მეორე გაიარო,
შემდეგ ისევ რაღაცა სხვა ეტაპი გაიარო და როგორც ცხოვრებაში იზრდები ეტაპობრივად ანალოგიურად თაში და მთა გაძლევს ამ საშუალებას იყო ის ვინც ხარ, უფრო მეტად გაიცნო შენი თავი და უფრო მეტად იცოდე რა გინდა, რისთვის დადიხარ. პროცესი ქსიამოვნებს. როგორც მწერვალზე ასვლა ქსიამოვნებს, ისევე ანუ იქ მუშაობის პროცესი ქსიამოვნებს და აი ზუსტად სიტყვებით რომ გადმოგცეთ რას ნიშნავს ეს ყველაფერი ჩემთვის წარმოუდგენელია რა ვერ ხსნი ამ ყველაფერს. იმიტომ რომ ჩამოსული არ ხარ და უკვე ფიქრობ სხვაგან საწახვიდე კიდე და უკვე იწყებ ამისთვის ძადებას და კი გეძახის. სულ გინდა რომ გახვიდე და იყო და დაბრუნდე რა თქმა უნდა შემდეგ უკვე უსაფრთხოდ სახლში. გავიდე ცოტა